is extremely young, as you can all see. He was born in the field of security to 2001. Autocratic tendencies of the previous government. Actually, this is exactly what we wanted to have in Georgia. Again, security post ISAF. Only the tanks, which you're not. დღევანდელი შეხვედრა ექსპერტებთან, ასევე დიპლომატებთან ელკანოს ინსტიტუტში იყო ძალიან მნიშვნელოვანი დისკუსია საქართველოს როლზე ევროპულ უსაფრთხოებაში. მე მგონია, რომ ჩვენ ძალიან ძლიერი არგუმენტები წარმოვადგენთ იმისთვის, თუ რატო უნდა გახდეს დაჩქარებული პროცესი საქართველოს ინტეგრაციის ევროკავშირში, რატო უნდა დაჩქარდეს საქართველოს გაწევრიანება ნატოში და რამხელა ასე თქვა დიდი მომავალი აქვს ევროპულ და ქართულ ურთიერთობებს. მე მგონი აბსოლუტური კონსენსუსი იყო, რომ ეს ურთიერთობა უნდა გაძლიერდეს, უნდა გამყარდეს და ეს არის ერთადერთი სწორი პასუხი რუსეთის სამხედრო აგრესიაზე უკრაინაში.